აი რა წამა ბიჭო რა, ისა ქვია, სკოლაში რატო არ იყავი? არ ვიცი რა, ანუ ბიჭო, ანუ თბილისში ვიყავი რა ეს დღეები, ბებია ჩემი ავად გახდა და რაღაცა და ანუ ჩემი ძმაც ავად გახდა და ძალიან ცუდი იყო რაღაცა რა. ბიჭო, ესე იგი ხვალ გვაქვს ის რა ქვია, შეკრება დევაშთან. ბიჭო, რატო? ბიჭო, ანუ ვიღაცა გამოჩნდა ბოლოდმოქმედები რა, განდრონი და ის რა ქვია, ზაზა და მერე ვიღაცა ტუმბოჩკა გაიძრო, რომელიც ჩვენ სკენარი და ეგენი ეჯიბრებიან ხვალ სადღაც 4 საათზეო ასე ამბობდნენ და რა ქვია, მერე ეხლა ხვალ უნდა შევიკრიბოთ დევაშთან და დევაშთან უნდა იცხრობო როგორც ვიცი. ანუ კაი, ახლა მოვალ იქ და ანუ რატო ეჯიბრებიან, რა არის ესეთი? კაი, ხო და ანუ იმიტომ რომ ვიღაცა ჩვენი ფერმა გაანადგურა რა და ეხლა სოფლიოს აღება უნდათ რა. რა გავიგე? ბიჭო, ანუ არ ვიცოდი ესე თუ იყო მაშინ. წამოვალ მართლა, კაი. მოგესალმებით, მე არგენტინა დედი ძე მაგახლავართ. ხომ და ეხლა მე ოღონდ ვარ თქვენი ქართულის მასწავლებელი. ამიტომაც ეხლა მეხუთე კლასში რაც გადახვედით, ეხლა ტექსტები უნდა მოგცეთ და შემაჯამებელია, რადგან მეხუთე კლასში ნესნები იწყება. არანაირი სემესტრები და არაფერი, პირდაპირ გეწყება ნიშნები. ესე იგი რაო, 8 კაცი დაჯდომილი სიარული შეუძლია თუ არა? ა არის, ა არ არის. რა მაინც ბ რატო არ წერია? ეს რა ჯანდაბაა? ერთოს ვინმეც მაინც ვერ გაიგებს მას ეს რა არის. რაც არის ის არის. ბერა გამოდი. სამი. რა შემოშეხმარა? რა შვები? არაფერი. აბა წავედით. რა ხდება დრაწიანო? დრაწიანი, ბებია შენია ბიჭო. რა თქვი ბიჭო? გაჩერდი! ბიჭო, მოდი აქ განდრონ დავწყნარდეთ. მოდი რეპირობა ვქნათ, ეს ტუმბოჩკა მაინც არაფერს არ გიცემს და. აი, ეხა მოდი ხვალ რეპირობა ვქნათ რომელ საათზე? მოდი 5 საათზე. და მე თუ მოვიგე, ესე იგი შენ ხარ ჩვენსკენ არ იქნები გარეთ. და შენ თუ მოიგე, მე ჩავიჯმევი და შენი იქნება ეს სამყარო, კაი? რა? ბერა რეპერობაში გაგაძროვ სახეს. ოჰო, განდრონი პირიქით გეიძრე. რა, შენაც არ ახლა. ვინ გაუსწორა? მე მაუსწორე. ბერა რეპერობაში გაგაძროვ სახეს. მე 12 ხარ. კლენტერხი. აჰა. ლეტეხიდან ვარ ძმაო, ყინვაში გასდილი თის ბიჭი, მკიცე გული ცვანურად გაფილი. ჩვენთან სიტყვა ქვას გავს, არ ირღვევა ძმაო. ლაშქრობები გქონდა ადრე, დღეს მიკროფონი ვრეპავ. თოვლში მივდივარ გზით, არ მაქვს შიში მორყეული, სვანს არ მახსოვს ცრემლი, ძიცის ღვინო, ყიაც თუნდა, ჭაღარა მთების ქვემოთ, მხამ ახლა თქვი სიმართლე, ლენტეხი ბიჭი მუშაობ, არ თამაშობ თამაშებს.